ბევრი არ დაიჯერებ თუ კუნძული არის მცხეთაში, მაგრამ აბა, აგე? ეხა შევალ შიგნითაც განახებთ. აი ესე ტროსით უნდა გადავიდეთ, აი ეს ხელით გაკეთებ რომ გადახვიდე. 64-ია, 64. აა, შუშა მოვტან. გავჩერდით კუნძულზე, ეხა შევალთ შიგნით და გათვალიერებინებთ სულ ყველას. აქ სამზარეულო მაგარია. კუნძულზე კიდევ შესაძლებელია აქ ნავი უყენიათ, ნავი რა კატერივით. აი ეს უცბად განახებთ. ქირა აქვს და გადიხარ იქ მცხეთისკენ. ნახეთ მაგარი ხედებია, როცა იმით გაისეირნებთ. მცხეთის ხედები ჩანს ძალიან ლამაზად. მიშაც აქ ჩაის აკეთებს, აქ შეგიძლია მწვანეც შეწვა, პურიც გამოაცხო. მაგარი ადგილია რა, მოკლედ. აბა რამდენმა იცოდით რომ კუნძული არის მცხეთაში? აი რამდენმა იცოდით? არავინ ხო? დაჰე?.